თბილისში მცხეთის 28 ნომერში არსებობს არაჩვეულებრივი არცალონი ვეტროვარიო და სწორედ მისი დამფუძნებელი ქალბატონი ნინო მდივანი და მხატვარი ირა ლავრინენკო არიან დღეს ჩვენი სტუმრები. Და მოგვიტანეს ეს ულამაზესი ნაკეთობები. Და მოდი დავიწყოთ იქიდან ეს სალონი როდის ჩამოყალიბდა რამდენი ხანი არსებობთ და I'm going to go to the house. Და ჩვენ დავიწყეთ მუშაობა მინაზე, ანუ მინაზე გადაგვაქვს ნებისმიერი გამოსახულება. Ну, თქვათ აი მაგალითად, აი ესეთი საათი, ეს არის ვან გოგის საათი, როგორც პირობითად ჩვენ ვეძახეთ, ეს ვან გოგის საკურაა გადატანილი და სხვადასხვა ნივთები გადაგვაქვს, სხვადასხვა ნივთებზე გადაგვაქვს ნებისმიერი გამოსახულება. Და უკაცრად აი ამ ჯგუფში მხატვრები არიან გაერთიანებულები მხოლოდ თუ თქვენ წარმოიდგინეთ არა. ძირითადად ჟურნალისტები. მართლა. ანუ ჟურნალისტები რომელთათვისაც ეს ჰობი იყო რაღაც. იცით რა. გადაცება, ხელნაკეთი რაღაცების კეთება. მე ვფიქრობ რომ ალბათ რაღაცა შიგნიდან სურვილი ჰქონდათ ამის კეთების, მაგრამ ну სიტუაციიდან გამომდინარე ერთი ქალბატონი დალი მუშაობს ფოტოშოპში, მეორე ჩვენი მეგობარი მამუკა გიორგაძე მუშაობს უკვე კინაზე, ხეზე და ნუ ნებისმიერ ხო დეკორატიულ ჩარჩოებს აკეთებს და ბევრ საინტერესო რაღაცას და მე რომელსაც იდეა მეკუთვნის ამისი და ძირითადად ნუ ამით ვარ დაკავებული ახლა. Ალამაზი ბროწეულებია, ეხლა შევამჩნიე. ეს საერთოდ მე უნდა მაშინ ერთი წუთი. აიღეთ თქვენ და მე გეტყვით რაშია საქმე. აი ბროწეულები. ეს როცა შუშებზე და თქვენი ნაკეთები. ხო და ირაზე მინდა ერთი წუთი გითხრათ. როდესაც დავიწყეთ აი ამ სალონი, გადავწყვიტეთ სალონის შექმნა, მე ჩავთვალეთ, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია საქართველოში და რატომ მარტო ჩვენი და არა თქვა სხვისიც. და ნუ ჩვენთვის ახლა ირა ლავრინენკო არის აღმოჩენა. Да, ეს არის ირას ქვილთი, რომელზეც ალბათ ირა თვითონ უკეთო გახსენებთ. Ისე რა ლამაზი წინ საფარი გამოვა ამისგან, რო კონდეს ის. ამას შეურაცხყოფას აყენებს. პრაქტიკული და გამოყენება ხელოვნების აწარმოების გაცილებით მნიშვნელოვანი. წარმოიდგინეთ ხასადილის გაკეთება. მონალიზა ცოტა. ეს ლეონარდოს ეს პროცეულებზე გამოცენდა. პროცეულის გაწურო ალბათ შეიძლება და. კეთილი. აბა გითხარით. მუშაობთ. ეს არის ტექნიკა, ცოტა უცნობი საქართველოსში ქვილთის ტექნიკა. რა ქვია უკაცრავად? ქვილთი. ეს უფრო ამერიკული ტექნიკა არის, არა? ხო, იქ არის ძალიან პოპულარული. თუ არ ცდები 3 მილიონი ადამიანი, როგორც მე მაგ წაკითხული და ინტერნეტში, ასე ვთქვათ, რაც გავეცანი ინფორმაციას, ადამიანი აკეთებს ამ ქვილთს. ძალიან ტექნიკა რა ახსნათ, ცოტა საუბრობთ. კი ბატონო, ტექნიკა არის ცოტა სპეციფიურია, იმიტომ რომ არსებობს ასევე patchwork-ი, მიმდინარეობა ერთ-ერთი აი ამ ტექსტილის ხელოვნების და აი ამ ქვილთის განსხვავება ამ patchwork-ისგან ის არის, რომ აქ აუცილებლად უნდა იყოს სამი ფენა. მხატვრული ზედა შუაში უნდა იყოს დადებული რბილი აუცილებლად ფენა და სარჩული. ანუ თუ patchwork-ი არის ნაკუწებით აწყობილი patchwork-ი. დიახ, პრინციპი ერთია, იწყობა ფერადი ნაჭრებით გამოსახულება ქვილჩიც და patchwork-შიც. უბრალოდ patchwork-ში. ან კოლაჟი კეთდება ერთგვარად ნაჭრებით. ხო, პრინციპში არის აპლიკაცია. თუმცა ეს მე მგონი ნახატია და ეს ესკიზის მიხედვით კეთდება. ესკიზის მიხედვით თავის დაწყადე, ანუ ჯერ უნდა მოიფიქრო რა საკეთებ და მერე უნდა აწყო გამოსახულება აი მასალით, რომელიც მოგებია. ისიც პროცეულებია. ისეთ პროცეულებია, უბრალოდ ცოტა სხვა ფორმატია და ნუ რაღაცა სხვანაირად დამუშავებული. იქ რაღაცა მომინდა აი თლებით და ბისერით შესვლა, რომ აი მიმეღწია აი ამ პროცეულს რო ჭრი ძალიან მომწონს თვითონ ეს პროცეულის თემა. ხო და აი ძალიან შევეცადე. აქ უფრო მარტივად მაქვს, აქ თვითონ ფორმატი სხვა არის და ამოცანაც სხვა მქონდა, უფრო დეკორატიული. ხო და კიდევ მინდა ვთქვა რომ ეს ამ ტექნიკას იყენებენ თქო მოდაში. ანუ კი, კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ამითი ტანსაცმლის შეკერვაც შეიძლება ნებისმიერი აქსესუარის საბნების გადასაფარებლების. ანუ მოიცავს ძალიან თქვენთანაც პარტოც ჰქონდა. კი, პარტოც ჰქონდა გაკეთებული, ძალიან ლამაზი. რაღაცას ამბობდით თქვენ და არ დაასრულეთ. აღარ მახსოვს. როგორ მოგწონთ ჩვენი საახალწლო მორთულობა სანამ?
ძალიან მომწონს, განსაკუთრებით ნაძვის ხე. და ჩვენ ხედავთ რომ თქვენ ნაძვის ხეებიც მოგვიტანეთ. ხო, აი წელს გადავწყვიტე ცოტა რაღაცა პანუდან გადახვევა გავაკეთო საახალწლოდ და ესეთი კულტის ნაძვის ხეები გავაკეთე. ესეც პატარა ბალიშებია. ბალიშები როგორც ჩვენ ტენდენცია, იმიტომ რომ ჩვენ გუშინ გადაცემაში სწორედ ნაძვის ხეები იყო ბალიშებით აწყობილი. ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ პრაქტიკული დანიშნულებაც უპოვნე მას. ნაძვის ხეზე ჩამოძინება. ჩამოიძინებ. ხო, სხვა შეიძლება მე არც მაქვს ესეთი ნაძვი, უკვე გადავედი ტექსტილის ნაძვი. შევინახავ, მე ამოიღებს ახალ. დიდი ზომის დიდი ზომისა, ჩემ მეგობარი ტატა ბაქრაძე აკეთებს აი ესეთი ზომის ულამაზეს ბალიშებისგან აწყობილ ძალიან ლამაზ ნაძვებს. ანუ მე მაინტერესებდა თქვენ ახლა რომ ტანსაცმელიც იკერება ამ ტექნიკით. ტანსაცმელი და ავეჯი, აი ჩვენ ნინოსთან მქონდა ერთი გამოფენა. აი სალონში თუ არის თქვენთან ეს სცენა. იყო სადაც არის რაღაცა ავეჯი გადასაფარებელი. გადა არა, არა, გადაკრული იყო სავარძლებზე, ძველ სავარძლებზე. ოღონდ ნუ ესეთ გამოსახულება კი არ იყო, იყო უსაგნო რაღაცა და ფერში აწყობილი გამა. და აი ეს კონდა გადაჭიმული ავეჯზე და მე მეპირადად ძალიან მაჩვენებს. მაგრამ ალბათ ძალიან ძვირი დაჭდება. ძვირი ჭდება, ხო, იმიტომ რომ ეს არის ექსკლუზიურად გაკეთებული და უშუალოდ კონკრეტული. თქვენ იკვეთავენ ბოტში მას? იცით რა, ჯერჯერობით ვერა, იმიტომ რომ რაღაცა მე მიკვეთო შენ, ხო. აი ხა შირმები გააკეთეთ ნინოს დახმარებით და რაღაცა შირმებზე შეკვეთა. ფასი ახსენეთ, შესაბამისად ალბათ ძვირად ღირებულია ეს ტექნიკაც თვითონ. მაგრამ არც ისე რომ დაუშვათ თუ ძალიან კიდე ვერ შეიძინო საკმაოდ ხალხი. ისე თქვენ თვითონ საერთოდ შეისწავლეთ ეს ტექნიკას, ადმე ისწავლეთ. თუ დიახ, დიახ, შეისწავლეთ ეს ამერიკელი მეგობარი იყო, ესეთი კარენ მასგრეევი, რომელიც ჩამოდიოდა ძალიან უღარ საქართველოს და მან შეგვასწავლა ფაქტიურად ეს. თუმცა ეს არსებობდა საქართველოში, ანუ ერთ-ერთი გამოფენა ქონდა ჩვენ მოვიძიეთ ოჯახებში, მუზეუმებში და აღმოჩნდა რომ საქართველოში არის ძალიან ლამაზი კვილტები. სვანეთში. კი, კი. ეს ცინავნები, ძირითადად საბნები. ციმბირული ტექნოლოგია. საერთოდ, იცი რა, ციმბირული არის, ვინაიდან არის მაინც სამი ფენა რო არის ერთადა თბილი. და ამიტომ პირველი კვილტი იყო ნაპოვნი ციმბირულ გამოქვაბულში, რაღაცა ძალიან არც ვიცი რომელი საუკუნე ჩვენს წელთ აღრიცხვამდე, ანუ იმ დროინდელ მოყოლებული ეს ტექნიკა არსებობს. აა, თეკაზეც მუშაობთ? არა, თეკაზე არა. საერთოდ არ ვარ ტექსტილის მხატვარი, გრაფიკოსი ვარ, მაგრამ აი რაღაცა გადაუხვია ძალიან ესე. და კარგად მე მგონი წარმატებული ვარ ძალიან. ქალბატონო, თქვენ სალონში რა ინტენსივობით იცვლება ხოლმე ეს ექსპოზიციები? დაახლოებით 3 კვირაში ერთხელ, თქვათ, თუ ძალიან საინტერესოა გამოფენა, ერთი თვეჩი გუძლია დავტოვოთ ხოლმე, ხო ჩვენზეას დამოკიდებული. ხო, ეხლა თქვენ ძალიან მცირე ნაწილი მოიტანეთ იმის რასაც თქვენ სალონში და კიდევ რას ნახავთ? ეს იმიტომ რომ თქვენ მოგიყვანეთ ჩვენ. ხო და ის საინტერესოა კი და რა დაგხვდება იქ რომ მოვალთ და რა დახვდება? იცით რა, ყველა ნაირი მასალისგან შექმნილი ძალიან საინტერესო ნიმუშები. ეს არის ხე, ეს არის რკინა, ნუ მინა, არის ნახატებიც, სამკაულები. სამკაულები ძალიან საინტერესო სამკაულები, როგორც ვერცხლი, ისევე პოლიმერული თიხა. ნაძვისხის მოსართავები თუ გაქვთ? ნაძვისხის მოსართავები გვაქვს, მაგრამ ნაკლებად ესეთი, აი გვაქვს ზარები ხელით მოხატული. საახალწლო თემატიკა რა თავარია არის? ხო, არა, როგორ არ არის, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, ხა, უარ, მაგაზე უარ ვერ ვიტყოდ. და ხო, დამთვალიერებლები უფრო მეტნი არიან თუ მყიდველები? დამთვალიერებლები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არა, ხო, ესეთი შეკითხვა და უცირა აუცილებლად დამთვალიერებელი იქნება. არა, სიტუაცია ისეთი, რომ ძნელია იყი. ანუ და თქვენ გიწევთ რომ ეს დამთვალიერებელი მყიდველად გარდაქმნათ თუ თვითონ უჩნდება ის რომ ხედავს ვერ ალამაზია და ხوار იყიდება. თქვენ უნდა შეხვედი ისე არ მიდიხარ. ანუ რაღაცა შეიძლება. ხო, ცხოველები ხშირად გსტუმრობენ ესეთი ტიპის სალონების კლიენტები მოძებნ. თქვა და რა ღირსა ეს კლიენტები დიდი პროცენტულები. ახლა დიდი საგამოფენო ექსპონატია, ფაცებზე მე ვილაპარაკებ. კი ბატონო, კი ბატონო. ეს საგამოფენო ექსპონატია და ეს 450 ლარი ღირს. აი ის სოფლისთვის 450 ლარი ძალიან მიზანია. აი ის 60 ლარი ღირს, თქვათ აი ეს მეორე კვილტი და ამ ზომის კვილტები დაახლოებით ეს ფასი ღირს. ნუ არის უფრო ძვირიანი, უფრო იაფიანი. არის შეგვიძლია აი ამის მომიწყო. ეს უკვე პეიზაჟია და უფრო პირიქით გიჭირავთ. არა, არის სწორია. ყვითელია. აა. პირიქით უგუმა. ესე? არა, არა. არა, მეჭირა, მაგრამ ეთერისთვის სწორად ვიყავით და დაათვალიერეთ. არა, მე უკვე მოვესწარი. კამერის თუ დაიჭირა შეფერეთ. რამდენი ხნის ისტორია აქვსო უკაცრავად თავიდან
ვერ გავიგებ. არა, მაღაზიას. აა, მაღაზიას დაახლოებით 1 წელი. მეტი არა. თუმცა ასე რომ ყველაფერი წინ გაქვთ. ხوار გეკმავთ ანუ ფილიალების გახსნას. ჯერ მოდი იმას მიხედავ რაც არის. ქალბატონ ნინო, ესე ტიპის სალონები მაინც თბილისში მომრავლდა ამ ბოლო დროს თითქოს. აი თქვენ რითი გამოირჩევა მაინც აი სპეციფიური ხელწერა თქვენი რა არის? არა, უდაოდ მე ვთვლი რა ორიგინალურობით და თვითონ გარემოთიც. ანუ ძალიან ფრთხილად ვარჩევთ ავტორებს, ყველა მე ვთვლი რომ ვინც ყავს მართლა კარგი ავტორი ყავს. და თვითონ გარემოთი, იმიტომ რომ ესეთი უშუალო გარემოა ჩვენთან თქვა და არ არის ეს რაღაცა. აი მავტორებსაც როგორ არჩევთ უკაცრავად რომ გეჭრებით, ანუ შეუძლია ადამიანს თვითონ მოვიდეს განახოთ ეს თავისი შემოქმედება. რა თქმა უნდა, გემოვნების თემაა ეს უკვე და ნუ მე. ანუ თქვა ნახატი რომ მოვიტანოთ და თქვენ შეგძლიათ ესე კულტის ტექნიკით გამიკეთოთ ის ნახატი. კი, რა თქმა უნდა. ანუ შეგვიძლია პორტრეტი შეგძლიათ გამიკეთოთ. პორტრეტი პორტრეტებსაც აკეთებთ, მართალი არ გამიკეთებია, არ გქონია სურვილი, მაგრამ ანუ დაკვეთითაც იღებთ იღებთ შეკვეთებს და ამზადებთ აი ხა ედვალ ჰოპერის ქვილთიკაც ამოპრინტე ჯო. არა, სპეციალურ პრინტი შეიძლება დაქვილთო. ამოპრინტე ვენოეფერები. ანუ ტექსტილზე დაპრინტო. აი საათი ჯობია. შუშაზე არ მინდა ან მიყვარს. შუშა ტყდება და წინ საფრად ვერ იხარ და. ეს შეგვიძლია. აღმოჩნდი. მოკლედ იდეის ავტორი წინ საფარს. კაბატონი რაც ალბათ თქვენი აღმოჩენა იყო. Ну, ზოგადად აღმოჩენაა მე ესე ვთვლი, მაგრამ ჩემთვის პირადად ჩემი აღმოჩენაა, რა თქმა უნდა. თუ არის კიდევ სხვა, ანუ ავტორები თუ ყავთ ასეთი ხანაკეთილი ნივთების, რომლებიც არიან, რა თქმა უნდა, რომელსაც თვლით რომ აღმოჩენა. აი მაგალითად არის ესეთი იკა ახვლედიანი. ეს არის სრულიად გასაოცარი ხელოვანი. იკა მუშაობს ასეთ მცირე ობიექტებს ქმნის. შეიძლება ითქვას, რომ ხელისგულზე შეუძლია სამყარო დაატიოს. Ну, в любом случае, мне это вхеда. Хе, рკინა, верц, рკინა არა, хе, титбери, верцхли. Ай ამ იმით მასალით ქმნის, ну, გასაოცარ რაღაცებს, პატარა კაფეს, განწყობას, მოლბერც. Ну, ეს ყველაფერი ისეა, რომ იქ მოგინდება ყოფნა, ვთქვათ. ეს არის იკა. ძალიან კარგი სლოგანია, ხელისგულზე დატეული სამყარო. თქვენი მაღაზიის ისტორია. ვაპირებ იკას გამო. აა. იკას გამოფენას ვაპირებ ამ სლოგანს. მეგირჩევთ. საცხინო. ჩემი იდეა იყო და თქვენ თქვით და მე სლოგანად შემოგთავაზე. მე სლოგანი. არის კახერაძე. ძალიან საინტერესო ასევე, იმიტომ რომ კახი ქმნის რკინის ბადისგან ფიგურებს. ანუ ეს არის ქანდაკებები სრულად მა ხო მეთახმები სრულად ესე იგი დამოუკიდებელი ხელოვნების ნიმუში ისეთი საოცარი ცხოველები ისეთი საოცარი არც ფიგურები მართლა ძალიან კარგი უნდა მოხვიდეთ და ნახოთ ყველაზე გაყიდვადი ნივთები რა არის კვილთი მინა, იმიტომაც მოვედი. და მინის. მე მაგრამ კვილთის და მინის გარდა მაინც ძალიან სახალხო პერიოდია და აი მე პრაქტიკულ ჩევებს ხო არ მისემდით მაყურებელს, ვთქვათ როგორ გავახალისოთ და გავალამაზოთ სახლის ახალწლოთ. განწყობით პირველ რიგში. განწყობით პირველ რიგში განწყობით. თუ თქვენი სალონის საშუალებით როგორ უნდა მოახერხოს ეს მაყურებელს? პირველ რიგში უნდა მოვიდნენ და დანარჩენი ჩვენზე. იქიდან არ გამოუშვეთ ხელს არა. რა თქმა უნდა არ გამოუშვეთ. ყველანაირად შეუწყობთ ხელს რო იყიდოთ. უღმესი ხოვრა კარგია, ეგეც კარგი სლოგანია. ყველანაირად გიწყობთ ხელს რომ იყიდოთ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა რომ მოგვიტანეთ თქვენი ლამაზი ნიუთები, მშვენიერი და მიბზანდით. მეგონი აუცილებლად უნდა ვესტუმროთ სალონს. ორმოცი მადლობა. ახლა კი რეკლამის დროა. აი საათი თქვენ შემოკარგეთ. ვაი, მოიცი ჯერ რეკლამა არის საათი მივიღეთ. ვან გოგის საათი ჩვენ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა. ერთი ნაძვის ხელს ამოაჩიეთ, რომ მოგწონებით. ოი, გოგებმა მოაჩიეთ. ოი, წითელი რა საქმე. მადლობა. მოკლედ ჩვენ ესეთი ვან გოგის საათი მივიღეთ, ვან გოგის საათი. GDS-ის დროით. სლოგანები თვაბარაკო. გაგიყვანოს ამ. დიდი მადლობა რეკლამის დრო. სლოგანების გენერატორი. ძალიან დიდი მადლობა.